cadou. Მოსამართლე მიიღო, მე ვიტყოდი წინა პოლიტიკური გადაწყვეტილება. Том საქმე ეხებოდა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას, რომელიც ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის 176-ე მოხს, რომელიც ითვალისწინებ როგორც ფულაჯარიმას ასელ არის ოდენობით, ასევე მაქსიმუმ 90 დღემდე ადმინისტრაციულ პატიმრობას. Და რა მიუსაჯეს რამე? მიუსაჯეს 90 დღე ადმინისტრაციული პატიმრობა. შეთითხნეს საქმე თვითონ, ვინაიდან აქტიური წევრი იყო ჩვენი პარტიის, არის ზონის კოორდინატორი. სომხებში სარგებლობს ავტორიტეტით. დიახ. ყავს დეპუტატობის კანდიდატიც. დიახ. სომეხი პიროვნება, აიკმელტონიანი. დიახ. და გამოგვითიშეს თვითონ თავში გუაში თავიდან ბოლომდე, რომ არ მიიღოს მონაწილეობა საარჩევნო მარათონში. ყავს მოყვანილი ყალბი მოწმეები, სოფლის გამგებელი და სოფლის გამგებლის მარჯვენა ხელი, რომლებიც საერთოდ არ ყოფილან იმ დღეს იმ სოფელში და ისე მიაცემინეს ჩვენება. არაფერი არ დაუშავებია. Нет.